ვიყავებით, გამოკეთდება და უკეთ იქნებოდა თითქოს გეყოლება ქართული ხალხის თვის მლოცველად. აი გავამარჯვე მანდელა ჩემს წმინდა ჩამომიტავეს მე დალოცა. ნებისმიერ ქართველზე და საქართველოს პიროვნება და ადამიანის დამდება ისეთი, რომელიც ჩვენთანამდე მეტად ახლოს არის უფალთან, რომელიც ქართველი ერისთვის ლოცულობს და ძალიან ბევრ კინოს და ძალიან ბევრ ბრძოლებს განიცდის იმისათვის, რომ თავისი ერი კარგად იყოს და ლოცულობს ამისათვის. და მეორის ყველგან გაღებაც უწევს. მაგრამ მინდა ვთქვა და დავამატო ის, რომ მაღალი ღმერთი, რომელიც მაგასთან ყველაზე ახლოს არის, ეგ მაღალი ღმერთი ის მფარველი, რომ ჩვენ უმეტესი და უმეტესი რაც შეიძლება მოვახსენოთ, რომ ჩვენი ქვეყანა ყოფილიყოს თუნდაც ესე, როგორც დღეს არის, აი ისეთი პატრიარქის ქვეშ, როგორი პატრიარქიც ჩვენ გვყავს. პატრიარქი, რომელიც არის გალდეს უწმინდესი და ყველა მკარგად ვიცით, მაგრამ რომელიც ბრძოლობს ისეთ ელემენტალურ რაღაცეებზე თუნდაც, როგორცაც ელემენტალური მღვდელმა შეიძლება ყურადღება არ მიაქციოს. მაგრამ მაგას ცხოვრებაში და 1000-ში და 1000 ადამიანში და მილიონ ადამიანში ერთი იბადება ესეთი და მადლობელი უნდა ვიყოთ უფლის, რომ ერთი ესეთი გვყავს ჩვენ უწმინდესი და ახერხება იყოს მაგისი და უფალმა გამძლეობა და ჯანმრთელობა მისცეს, რომ ამ ყველაფერს გაუძლოს. აი მე მაგას ვიტყვი რომ არის რა, რაც უნდა კარგად გამიგეთ რა და იმას ვიტყვი რომ აი სანამ მილიონერული იქნება საქართველოში, აი გაჭირვება არის, მაგრამ ისეთი გაჭირვება არის სანამ თუ მილიონერული არის, აი გაჭირვება მე უნდა ნახო შეიძლება გაჭირვებას მე უნდა ნახო და მაგის გემი გავიგებთ რა. რაც ძალიან შეიძლება. სანამ მილიონერული იქნება იქამდე ჩვენ ისე არ გამიჭირდება, რომ შეიძლება ეხლა ყველას ვიცით, მაგრამ ისე არ გამიჭირდება როგორც ეხლა როგორც გამომჯამოჯოს, როგორც ისინი სწორედან რომ მასალა ჩვენ დავსახეთ თავად და ჯერ არ ვინდა სანამ ცოცხალი იქნება, ესეთი გაჭირვება არ მივიღო ჩვენთან, რომ სადაულახავ გაჭირვება იყოს, ასე რომ ჩვენ შეძლებით აგვარად ეხლა აგერ ერთ ორ სიტყვას ვიტყვით დაულოცავს და ჯერ ესეთი ჩვენ დასავლეთი ესე ვთქვათ, შად არ არის, იმიტომ რომ თვითონ ჩვენ და უბრალოდ მადლიერებს ნიშნავს ჩვენ საქართველოს ჩვენი ძვლებიდან მას ჯანმრთელობა და ჩვენი გულებიდან მართლაც ისეთი სიტყვი მოდის, რომ არ ვიცი, გამოსახულვათ, რომ ნამდვილად რომელიც ყოველთვის ჩვენთვის ოცულობს, ყოველთვის თვითონ იმისთვის, რომ საქართველო იყოს ძლიერი, საქართველო იყოს ძლიერი და ჩვენც ესე გვყარია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნამდვილად კარგი წინამძღოლი იყოს, რომ ნამდვილად ქრისტიანები ვართ ისეთი, რომელიც საერთოდ ქრისტიანობა ისეთი რამე არის, რომ პირველი ვართ ჩვენ თელ მსოფლიოში. აქ იმიტომ რომ მართლა გულით გყავს, მართლაც მაგრად გყავს და წინამძღოლი გყავს ასევე ძალიან მორწმუნე კი არა და კაროც ძალიან მაგარი წინამძღოლი და რა ვიცი გულიდან მართლა ვიძახი რომ ერთო არის კიდე სიცოცხლების ეს ყოველთვის ჩვენ გვერდით ყოფილი იყოს, მე წამს იმის რომ ყოველთვის დაგვუსწავს ის სადაც უნდა იყოს და როგორც უნდა იყოს ის როგორც ერთიანი საქართველოს და არა ერთი. მოდერნული ტექნოლოგიები რეგულარულ აი, იმაზება რო. როგორ რა ხდება? ოპა! ბახტია. გაუსწორა რა კი, გაუსწორა. რა მართლაც ხარ მომაკვდები. როგორ ეგ მისწორდება რო იზახდა რა იტანა უნდა კიდე არ დამაჩაბები. გაიზო.